საღამშვიდობი ეთერშია სოლიდარობის დრო TV 4-ზე და გადაცემას გაუძღობი მე დავით ახვლედიანი. ჩვენი სტუმარი გახლავთ პროფესორი, პოლიტიკის დოქტორი, პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტსაბჭოს წევრი ქალბატონი თამარ კიკნაძე. მოგესალმებით ქალბატონ თამარ. მოგესალმებით. მადლობა რომ გვეწვიეთ დღეს სტუდიაში. მადლობა მოწვევისთვის. ახლო აღმოსავლეთში ვითარება დაძაბულია, დღე-დღეზე ელოდებიან ისრაელისა და ირანის დაპირისპირებას, ნუ უპირველეს ყოვლისა, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმა განაცხადა 48 საათის განმავლობაში არის საშიშროება, რომ ირანმა, თეირანმა მიიტანოს იერიში ისრაელზე, თუმცა ეს დრო პრინციპში იწურება და გარდა ამისა ირანული მხარე თავის მედია საშუალებების გამოყენებით აცხადებს, რომ წინასწარ მოწინააღმდეგე მხარეს, რა თქმა უნდა, არ ეცნობება იმის შესახებ, თუ როდის განხორციელდება ასეთი იერიში. თუმცა პირობას დებს, რომ აუცილებლად იქნება სამაგიერო გადახდილი ისმაილ ჰანიას ასეთი მკვლელობისთვის. ამ დაძაბული ვითარების ფონზე, ნუ ისიც ცხადია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები, რა თქმა უნდა, მონაწილეობს, არა პირდაპირ, თუმცა ორმოზის რუტეში უკვე ჩაანაცვლა ერთი ავიამზიდი მთელი ამ ესკადრით და აკვირდება მოვლენათა განვითარებას. ასევე რუსეთის უშიშროების საბჭოს მდივანი სერგეი შოიგუ იმყოფებოდა ჯერ თეირანში, შემდეგ მან განახორციელა ვიზიტი ბაქოში, სადაც აზერბაიჯანის ხელისუფლება შეხვდა და დღეს უკვე ცნობილი გახდა, თუ რა იყო მიზანი მისი თეირანში ვიზიტისა. აღმოჩნდა, რომ გარდა ამ ისმაილ ჰანიას მკვლელობისა, ირანის ხელისუფლებამ მას თხოვა მიაწოდოს თანამედროვე ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემები. ეს ინფორმაცია დღეს გახდა ცნობილი. ასე რომ თქვათ, ეს ვითარება ცხადია, რომ საკმაოდ რთულია და ველოდებით მოვლენათა განვითარებას. ქალბატონ თამარ, თქვენ როგორ შეაფასებდით არსებულ მდგომარეობას და იმის გათვალისწინებითაც, რომ ეს ECO ახლო აღმოსავლეთში არეულობისა აუცილებლად შეიძლება აისახოს საქართველოსაც? მივესალმებით ტელემაყურებლებს, მოგესალმებით. საერთოდ ახლო აღმოსავლეთი არა, სულ არის ცხელი წერტი და ესე იგი სულ არის ესეთი დესტაბილიზაცია. ამ შემთხვევაში არის უნიკალური ესე იგი სიტუაცია, თუმცა სულ უნიკალური არის ხოლმე. და მე არაერთხელ სხვა შორს თქვენ გადაცემაშიც მითქვამს, რომ დღეს ისრაელისთვის არის არც თუ ისე მარტივი ხანა. რატო? იმიტომ რომ ისრაი გავიხსენებ მაგალითად ჰენრი კისინჯერის სიტყვებს, რომელიც მან თქვა რამდენიმე წლის წინ, რომ ისრაელი როგორც სახელმწიფო თავისი არსებობის ბოლო წლებს ითვლის. ეხა თუ დღევანდელ სიტუაციას გავითვალისწინებთ და ამ პრემიერ-მინისტრის, ისრაელის პრემიერ-მინისტრის სიტუაციას, არა, ყველაზე ძალიან ის არის დაინტერესებული, რომ მოხდეს ესკალაცია და ფართომასშტაბიანი ომი. რატო? იმიტომ რომ ის აღიარეს როგორც დამნაშავე, ხო? ამიტომ მისი საქმე არც ისე კარგად არის. ამიტომ მიდის ეს ტერორისტული აქტები პირდაპირ არის დაკავშირებული მის ასე იგი პრემიერ-მინისტრობასთან და იმ სიტუაციასთან, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ. მაგრამ ნახეთ როგორი სიტუაცია. ირანი ამას ძალიან კარგად გძნობს და სხვათაშორის კოორდინაციაში არის ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ეს ორი ძალა არ არის დაინტერესებული რეგიონში ფართომასშტაბიანი ომი რომ დაიწყოს. და მიუხედავად არა ერთი მცდელობისა და იმ ტერორისტული აქტებისა, ჩვენ ვნახეთ, რომ ირანმა არ განახორციელა ფართომასშტაბიანი საპასუხო ქმედებები. ამ შემთხვევაში ისევ ვიმეორებ, ყველაზე ძალიან დაინტერესებული არის ისრაელის პრემიერ-მინისტრი, რომ დაიწყოს ფართომასშტაბიანი საომარი მოქმედებები, მაგრამ არც ამერიკის შეერთებული შტატები, არც ირანი აი ამ საბრძოლო მოქმედებებით არ არიან დაინტერესებული და ჯერჯერობით რეაქცია საპასუხო არის ძალიან მოზომილი. წინა შემთხვევაზეც და ეხლაც, ხო? იმიტომ რომ ძალიან კარგად იციან, რასთან არის ეს ყველაფერი
დაკავშირებული და ჩემი აზრით მათ არ უნდათ რომ წამოეგონ აი იმ ესე იგი რაღაც პრემიერის მიერ განხორციელებულ დაგეგმილ პროვოკაციაზე, რომელიც შემდეგ ესე იგი საწაიყვანს ამ ომს კაცმა არ იცის. შეიძლება ძალიან ფართო მასშტაბიან ომს. მე სწორად აღნიშნეთ, არც ამერიკის შეერთებულ შტატებს, არც ირანს ამ ეტაპზე ფართო მასშტაბიანი ომი არ აწყობს და ამაზე მიუთითებენ მთელი რიგი ექსპერტები. და ასევე აღნიშნავენ იმას, აი რა შეეხება პრემიერ-მინისტრ ნეთანიაჰუს, ის უფრო ცდილობს რომ ამერიკის შეერთებული შტატები და ნუ ალბათ დიდი ბრიტანეთის ყოველთვის ეს მოკავშირეები იყვნენ ისრაელის ჩაითრიოს ამ დაპირისპირებაში, თუ კი ის მართლაც მოხდა. მაგრამ იმ გამოცდილებით, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებს ბაიდენის ადმინისტრაციის პირობებში უკვე ჰქონდა ავღანეთში და ავღანეთიდანაც იყო აი ამ ბოლო მოვლენებზე ასე ვთქვათ გზავნილები, როგორც ისლამური ქვეყანა ავღანეთიც და ასევე მთელი რიგი ისრაელს გარშემორტყმული ქვეყნები, რომლებიც მტრულად არიან მის სადმე განწყობილი, აკეთებდნენ განცხადებებს, რომ აუცილებლად უნდა შეწყდეს ისრაელის მხრიდან ღაზაში ეს ოპერაცია. შესაბამისად, ირანსაც არ აწყობს, რა თქმა უნდა, თავის რესურსებით ისრაელს ტექნოლოგიური თვალსაზრისით და უპირატესობები, თუმცა სამხედრო თვალსაზრისითაც და შესაბამისად ეს ანალიტიკოსები მიუთითებენ, რომ ირანზე უფრო მუშაობს დრო, ვინაიდან ჰეგემონი აქ იგულისხმება ამერიკის შეერთებული შტატები რეგიონში სულ უფრო და უფრო გამოიყურება სუსტად, ვიდრე ეს იყო, ვთქვათ, მაგალითად, ერაყისა და კუვეიტის დაპირისპირების დროს. ჯერ კიდე მამაბუშის დიდი ცვლილებაა, მას შემდეგ ბაშინაც კოალიცია მოქმედებდა, ამერიკა თავის ჰეგემონიის პიკში იყო და გარდა მაგისა, თვითონ ისრაელის როგორც სახელმწიფოს არსებობა, იცით, აი როგორც ექსპერტები მიუთითებენ, ამ პროექტმა თავისი ესე იგი ვადა ამოწურა. ეხა ამერიკის შეერთებული შტატები და ისრაელი სტრატეგიული პარტნიორები არიან და სულაც არ აწყობს ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ ისრაელის გამო ამ ფართომასშტაბიან ომში ჩაებას, რომელიც როგორ დამთავრდება, კაცმა არ იცის, ხო? როგორც ჩერჩილი ამბობდა, ომის დაწყება ჩვენზეა, მაგრამ არა დამთავრება. რაღაცა ესეთი პროცესები შეიძლება გლობალური წავიდეს, რომ წინასწარ ვერ გაჭვის პრინციპი. წინასწარ გაუთვლელი. ამიტომ ისინი ძალიან მოზომილად მოქმედებენ და ცდილობენ, რომ არ აყვნენ აი ამ პროვოკაციებს და მე მგონი ეს ჭუენური ქმედებებია. კი ბატონო. და ერაყის ხელისუფლებამ ასევე გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ თუ კი ისრაელი არ შეწყვეტს ღაზაში ამ სპეცოპერაციას, ნუ ისრაელიც ასე უწოდებს იქ მიმდინარე ამ საომარ მოქმედებებს, ამ შემთხვევაში გარდაუვალი იქნება რეგიონალური ომიო. მაგრამ ისრაელის სასარგებლო თუნდა ითქვას ისიც, ან აქ იგულისხმება უფრო პოლიტიკური წიახსვლები და გადაწყვეტილებები, რომ ისრაელმა მოახერხა ამ ბოლო 10 წლის განმავლობაში დაერეგულირებინა ურთიერთობები ამ ისლამურ ქვეყნებთან, რომელიც მას გარს არ ტყავს და რომელთანაც არ ქონდა კარგი ურთიერთობა და დაძაბული. ფოთაჟოს ტრამპს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი, ხო, ამაში? კი. მიღებული. და ანუ აი სუდანი, ბაჰრეინი, იორდანია, ეგვიპტე, ანუ ეს ქვეყნები, რომლებიც ისტორიულად სულ დაპირისპირებულები იყვნენ აი ეს 6-დღიანი ომი მაშინდელი 60-იანი წლების და შემდეგი დაძაბული. ანუ ამ სასწაულის სხვა მიზნები ქონდა. კი. ხო და აი საინტერესოა მაინც ეს მოვლენები, ახლა კი მართალია დაძაბულია, მაგრამ საქართველო დგას არჩევნების პერიოდს, ადგას სამთვეზე ნაკლები რჩება, რაც არჩევნებია. ხელისუფლების წარმომადგენლები იმყოფებოდნენ ირანში ახალი პრეზიდენტის ინაუგურაციაზე, სწორედ ამ მომენტში ხდება იმ ისმაილ ჰანიას მკვლელობა და აქეთ ეს რადიკალური ოპოზიცია სულ იმაზე საუბრობს, რომ დასავლეთი, პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატები ამცირებს თავის დახმარებას, აწესებს ამ სასანქციო პოლიტიკას, რაც იგულისხმება იმ $95 მილიონის გაყინვაში
და საკმაოდ ისეთი არადიპლომატიური განცხადებებია თუნდაც ამ ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან. რასაკვირველია, ალბათ თავის წვლილი იქნება და გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება, თუ ვინ გახდება ამერიკის შეერთებულ შტატებში პრეზიდენტი 5 ნოემბრის არჩევნების საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ. და თქვენ როგორ ფიქრობთ, საქართველოს როლი და პოლიტიკური ესეთი ვითარება როგორი შეიძლება იყოს აი ამ დაძაბულ პირობებში? ჯერსეთი ეს ჩვენი რეგიონია, ხომართალია, ამიტომ ახლო ვართ ჩვენ ამ რეგიონთან და ასე გინდა თუ ისე მაინც იმოქმედებს რაღაცნაირად. ეხა რაც შეეხება ამ ოპოზიციის განცხადებას, რა ყოველთვის ვამბობ, რომ ისინი არ არიან ეროვნული ძალები და ვიღაცის დაკვეთებს ასრულებენ და ის განცხადებები, რაც ვთქვათ, პრემიერ-მინისტრის ვიზიტთან დაკავშირებით იყო გაკეთებული, არა, ეს არავითარ კრიტიკას არ უძლებს, იმიტომ რომ იმ ქვეყნის საელჩო არის აქ, რომელიც ასრულებს მონიტორინგს, ხო, იმ განცხადებების და იმ გამონათქვამების, რომელსაც ქართველი პოლიტიკოსები ეწევიან. ეს არის უმსხვილესი რეგიონული ქვეყანა, რომელსაც თანაც ჩვენ საკმაოდ კარგი ურთიერთობები გვაქვს და იქ ძალიან ბევრი სხვადასხვა ქვეყნის ლიდერი იმყოფებოდა და ეს ჩვეულებრივი მოვლენა, როდესაც რეგიონის ქვეყანაში ჩადის, თუნდაც მაგალითად სომხეთის პრემიერ-მინისტრიც იყო და აი ეს არაკონსტრუქციული განცხადებები არა, ნამდვილად არ წაადგება საქართველოს კეთილდღეობას, იმიტომ რომ საქართველო ის ქვეყანა, რომელიც აი სხვადასხვა რეგიონის ნახეთ როგორი სურათია, ხო? შენ განუხრელად გეუბნებიან, რომ უნდა კონდეს კარგი ურთიერთობები ევროკავშირთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ანუ დასავლეთთან, მაგრამ ნახეთ რეგიონის ქვეყნებთან, ნუ თურქეთი, იმიტომ რომ ნატოს წევრი ქვეყანაა და ეს, მაგრამ რეგიონის ქვეყნებთან შენ არახარ არც ერთ რაღაცა ინტეგრაციულ პროცესში ხო ჩართული. ამიტომ ამაზე სერიოზულად არის სამშელო და ყველაზე დიდი პრობლემა გაქვს შენ რეგიონულ სახელმწიფო, მეზობელ სახელმწიფო რუსეთთან. ამიტომ ის პოლიტიკა, რომელიც წინა ხელისუფლებამ აწარმოა, რა, საქართველოსთვის ძალიან დიდი ზიანის მომტანი აღმოჩნდა. ამიტომ მე მივესალმები აი იმ პოლიტიკას, რომელსაც დღევანდელი ხელისუფლება აწარმოებს და ძალიან კარგი რომ წავიდა ჩვენი პრემიერი ირანში. იმიტომ რომ ჩვენ ვართ რეგიონის ქვეყანა და ამიტომ უნდა მივიღოთ მონაწილეობა იმ პროცესებში, რომელიც რეგიონში მიმდინარეობს. მით უმეტეს პოზიტიური პროცესები თუ იქნება. კი ბატონო, და ქალბატონო თამარ, თქვენ როგორ ფიქრობთ, ახლა ხელისუფლების წარმომადგენლებს გაცხადებული აქვთ თავიანთი პრინციპში პოზიცია და სიმპათია, ისინი იმპონირებენ ტრამპის გაპრეზიდენტებას, ეს პრინციპში შესამჩნევიც იყო. მაგრამ თუ კი ვთქვათ, მოვლენები ამ მიმართულებით განვითარდება და ნუ ამერიკის შეერთებული შტატები დაუბრუნდება თავის ტრადიციულ, ნუ ტრამპი ყოველ შემთხვევაში რასაც ქადაგებს იმ პოლიტიკას, ამ შემთხვევაში არის თუ არა იმის ალბათობა, რომ ხელისუფლებამ გადადგას უფრო ესეთი თამამინა ბიჯები და დაიწყოს ზრუნვა რუსეთთან, აი თქვენ აღნიშნეთ, რომ მეზობელია და დასარეგულირებელია მასთან ურთიერთობები, ამ ურთიერთობის გამოსწორებაზე ფიქრი და ზრუნვა? არა, ეხლა ვინ გვაწყობს ჩვენ პრინციპში ეს ამერიკელი ხალხის გადაწყვეტილება, ხო, ვის აირჩევს, მაგრამ ტრამპი ჩვენთვის უფრო მიმზიდველია იმ აქსიოლოგიური მომენტების გამო, იმ ღირებულებების გამო, რასაც ის აჟღერებს, ხო? იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ის საზოგადოება, რომელიც ასეთი სოციალური დოქტრინის დღის წესრიგში ცხოვრობს, როგორსაც დღეს დემოკრატები გვთავაზობენ, არა, ისეთ საზოგადოებას მომავალი დიდი ხნის არ აქვს. ამიტომ ტრამპი იგივე ამერიკული საზოგადოებისთვის არის, ნუ იგივე წარმოების დაბრუნება, ხო, რომ გავხადოთ ამერიკა ისევ დიადი
და ის ინდუსტრიული კაპიტალის რეჟიმი, რომელსაც ტრამპი სთავაზობს ამერიკელებს. ეხა ეს შორს აგვიყვანს ჩვენ და დემოკრატების მიერ შეთავაზებული ეს საშინელი გენდერული პოლიტიკა და ამასიანად გავრცელდა ჰამალა კარისის ჰამალა შეხვედრა, ვინ იყო თავისი მაზლი თუ ვიღაცა, კაცი, რომელიც კაბაშია, ესე იგი გრძელი თმები აქვს, წვერები ულვაშები, ნუ რაღაცა გაურკვეველი, ესე იგი სქესის წარმომა. და სხვათა შორის დღეს დემოკრატების კონგრესზე ხმათა უმრავლესობით ოფიციალურად დასახელდა კამალა ჰარისი საპრეზიდენტო კანდიდატად. 99%-იანი მხარდაჭერა ჰქონდა. Ну, ოღონდ დემოკრატების რასაკვირველია და ну, მან ასევე ისარგებლა ამ მდგომარეობით და ვიცე-პრეზიდენტის პოსტზე დაასახელა მინესოტა შტატის გუბერნატორი ტიმ უოლზი. Да, აქ საინტერესო ის გახლავთ, რომ ქართულმა მედია საშუალებებმა ამის შესახებ მართალია დაწერეს, მაგრამ ისევ და ისევ ეს IPN-ი, რომელიც ფაქტია, რომ ამ ბოლო პერიოდში, თუნდაც ჰედლაინების მოდერირებით ახდენს საზოგადოებრივ აზრზე, ვთქვათ, манипуლირებას, წერს მის ბიოგრაფიას. ანუ ამ ტიმ უოლზის მცირე ბიოგრაფია მოიყვანა, ну, კამალა ჰარისზე არის ნათქვამი, რომ მას უხარია, რომ ის არის ყოფილი, ვთქვათ, სამხედრო უფროსი სერჟანტი იყო, ჯილდოცა აქვს მიღებული, სხვათა შორის ვესტპოინტთან გაიზარდა. და ვესტპოინტში ცნობილია სამხედრო სასწავლებელია შტატების, სადაც ყველა ცნობილია გენერალი და ადმირალია, ну, ბევრს აქვს ეს დამთავრებული სასწავლებელი, მაგრამ არაფერი არ აქვს ნათქვამი იმაზე, რომ ეს ტიმ უოლზი სარგებლობს ძალიან დიდი პოპულარობით და პატივისცემით ყველაზე დიდ LGBT თემში, რომელსაც 90 ქულა აქვს მის მოღვაწეობაში დაწერილი, როგორც ყველაზე მათი მხარდამჭერი და აპოლოგეტი ამ LGBT უფლებების დამცველი. ასევე ის ფიგურირებს კანაბისის იგივე ამ პლანის, რასაც ჩვენთან ეძახიან მარიხუანის სამედიცინო თვალსაზრისით ოფიციალურად, მაგრამ მის კულტივაციის პროგრამებში და ტრამპის გუნდმა, ну, რასაკვირველია, იქ აკვირდებიან ერთმან, ანუ მოწინააღმდეგის გუნდში რა ხდება. ტრამპის გუნდში უკვე თქვეს, რომ კამალა ჰარისმა ვიცე-პრეზიდენტა წარადგინა, ზუსტად გეტყვით რა თქვეს, საშიში ლიბერალი ექსტრემისტი. აი პირდაპირ ასე თქვეს ტრამპის გუნდში. და აი ასე მიდის დაკომპლექტება ამ დემპარტიის წარმომადგენელთა, ну, კამალა ჰარისიც ახლა ჩვენ თავიდან, როდესაც უკვე დადგა საკითხი, რომ ის უნდა ყოფილიყო, ვთქვათ, შემსვლელი ამ წინა საარჩევნო მარათონისას, ჯო ბაიდენის შემსვლელი, უკვე გამოჩნდა რგოლები, სადაც ის ცეკვავს პატარა ბავშვებთან ერთად, აი ესეთი ტიპის ცეკვები, რაც ვთქვათ, აქ ჩვენ ფილარმონიასთანაც გვინახავს ამ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ დაფინანსებული LGBT მხარდამჭერთა აქციები და ასე შემდეგ. Ну, ყოველ შემთხვევაში ცხადზე უცხადესია, თუ როგორ არის შტატები, ამერიკის შეერთებული შტატები გაყოფილი ორ ბანაკად განწყობების თვალსაზრისით და იმ პოლიტიკით, რაც მოელის ამ ქვეყანას, გააჩნია თუ ვინ გახდება ამ ქვეყნის პრეზიდენტი. და შესაბამისად, სხვათა შორის ასევე ითქვა იმაზე, რომ ტრამპის გუნდთან უკვე აწარმოებენ მოლაპარაკებებს ნატოს წევრი ქვეყნები, მათ შორის ევროკავშირიდან. დასახელდა უნგრეთი და ასევე ჩვენი მეზობელი თურქეთი. აქ კიდევ ერთი საკითხი დგება, არჩევნების პერიოდში, საქართველოში, საპარლამენტო არჩევნების პერიოდში. როგორ ფიქრობთ, თუ მოიგებს ქართული ოცნება, მას უდგება საკითხი ლეგიტიმაციის. ესენი პირდაპირ აცხადებენ, რომ არ ცნობენ მის ლეგიტიმაციას. აქ იგულისხმება ეს ადამიანკურებლო ეუთო ოდირი, NDI, AIRAI, ასე შემდეგ. ანუ ამის საფრთხე არის, რომ არ აღიარონ ეს არჩევნები, მაგრამ ასევე დგება საკითხი, შესაძლოა გამოჩნდეს მთელი რიგი ქვეყნები და მათ შორის ნატოს წევრი ქვეყნები, მათ შორის ევროკავშირის წევრი ქვეყნები, რომლებმაც ერთმანეთს დაასწრონ საქართველოში საპარლამენტო არჩევნების ლეგიტიმურობის ცნობა. თქვენ როგორ ფიქრობთ? კი ბატონო, დავიწყოთ ამერიკიდან ალბათ და გადმოვიდეთ მერე საქართველოზე. ეხა რა შეიძლება, მე მაგალითად, მანამ სანამ
Kamala Harris და სახელდებოდა პრეზიდენტობის კანდიდატად, ნუ ოფიციალურად გუშინ, ხო, გუშინ დასახელდა და ეს ტიმ ვოლზი, რომელიც ეს ჩვეულებრივი დღის წესრიგია დემოკრატებისთვის, პირველი რიგი სამოცანად ეს გენდერული საკითხი ითვლებოდა. საერთოდ დასავლეთისთვის მინდა გითხრათ, აი მე მახსოვს, რომ ხანდახან ოპონირებას ვინც მიწევდა, მე ყოველთვის ამას აღნიშნავდი, რომ აი ეს გენდერული საკითხი არის დასავლეთისთვის დღეს უპირველესი პრიორიტეტი და ნუ არა, ნუ ამას არ გთავაზობენ. მე ვიცი, რომ ეს არის უპირველესი პრიორიტეტი და დემოკრატებისთვის განსაკუთრებით მთელი ამ ხნის განმავლობაში, რამდენი ხანიც ბაიდენი არის პრეზიდენტი, ჩვენ ვნახეთ, ესე იგი, რა ქმედებები ამერიკის შეერთებულ შტატებში, რა კანონებს იღებენ და რას აპირებენ. მათ მიაგნეს მექანიზმს, რითაც შეიძლება სხვა ქვეყნების მართვა. კი ბატონო, და ეს ძალიან ცუდი დღის წესრიგია მთელი მსოფლიოსთვის. Ну, მთელი მსოფლიოსთვის არ გამოდის, ხო, ძირითადად ევროპისთვის და აი საქართველოს ხა ძალიან აშკარად იგრძნობა აი ეს გენდერული პოლიტიკის შედეგები, თუ თვალს მივადებთ ჩვენ საზოგადოებაში მიმდინარე პროცესებს, ეს ეხება განსაკუთრებით ახალგაზრდებს. და ისე ვიმეორებ, იმ ქვეყანაში, სადაც ესეთი სოციალური დოქტრინა გენდერული პოლიტიკის არა, მე არ მგონია, რომ მას დიდი მომავალი ქონდეს, იმიტომ რომ კრიზისში იქნება. ეხლა ტრამპი ამ შემთხვევაში არის გამოსავალი იმის გამო, რომ მას ჩვეულებრივად ნორმალური ღირებულებები კი არის, ის ექსტრავაგანტული, მაგრამ ნახევარი ამერიკის და როგორც წინასწარი ესე იგი სოციოლოგიური კვლევები აჩვენებს, უმრავლესობა რამდენიმე პროცენტით უსწრებს, ხო, მოქმედ პრეზიდენტს. და ეხა დაუბრუნდები იმას, რომ კამალა ჰარისის პრეზიდენტად წამოყენებასთან დაკავშირებით მე ვთვლი, რომ სიტუაცია შეიცვალა და დემოკრატებს მეტი შანსი გაუჩნდათ, რატო? არა იმიტომ, რომ თქვათ კამალა ჰარისი რაღაც განსაკუთრებულია და ოპონირებას გაუწევს, არამედ იმიტომ, რომ ესე იგი ჩათვალეს, რომ ბაიდენის კანდიდატურა არა დაგიდებდნენ, ხო? აი ადამიანი, რომელიც ალცგეიმერით არის და კიდე რაღაცა დაავადებებით, არა ისინი თვლიდნენ, რომ მაინც გამოიმარჯვებს, მაგრამ ეხა მიხვდე, რომ ვერ გამოიმარჯვებს, ამიტომ წამოაყენეს კამალა ჰარისი, რომელიც არ არის რაღაცა დიდი დიდი განათლებითაც არ გამოირჩევა და შესაძლებლობებით, ხო, და ინტელექტუალური შესაძლებლობებით ძალიან ხას უსვამს, რომ უიცინის. კი. ხო, არც ლაპარაკობს, სულ რაღაცას აი ამ რეჟიმში გადაყავს ყოველთვის, მაგრამ თუ მივადებნებთ თვალს, უდიდესი რესურსები იდება, ხო? Ну, в принципе, демократებს აი ამ მიმართულებით ჭირდებათ ვაცი. Да, აი ამ ფუნქციას ასრულებს ეს კამალა ხარის. კი ბატონო, და გარდა მაგისა, აი ეს ფინანსური რეჟიმის შენარჩუნებაზე ფიქრობენ, რომელიც დღეს არის. ამ ბრეტონულცის ფინანსური რეჟიმის სახით. მაგრამ როგორც სპეციალისტები და ექსპერტები აღნიშნავენ, არა, დღევანდელ მსოფლიოში ამ რეჟიმის შენარჩუნება შეუძლებელია და თუ მოვიდა კამალა ჰარისი, არა, აი ამ რეჟიმს კიდევ უფრო დიდი მეტი პრობლემები ექნება და ამიტომ ლაპარაკობენ რუსები ხშირად ძალიან, რომ ბათ ურჩევნიათ, რომ დემოკრატები მოვიდნენ ხელისუფლებაში. და ბატონო თამარ, სანამ საქართველოსთან დაკავშირებულ საკითხზე გადავალთ, უბრალოდ აქვე თქვენ ახსენეთ აი ბრეიტონ უცის და ფინანსური საკითხები. როდესაც დაიწყო დაძაბულობა ახლა უკანასკნელი ახლო აღმოსავლეთში, ჩამოიქცა საფონდო ბირჟები. დაიწყო ავსტრალიიდან, გადაწყდა ნასდაქსა ეს ინდექსები, იაპონიის ნიკეის და რა ვიცი ბევრი, მათ შორის ჩვენ მეზობელ თურქეთშიც. და რაც ყველაზე საკვირველი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი, ამერიკის შეერთებულ შტატებში. და ტრამპიც გამოეხმაურა ამას, აი ხო გეუბნებოდ, ვის ხელშია ქვეყანაო, ესენი ჩამოაქცევენ მთელ ეკონომიკასო. ამაზეც გააკეთა მინიშნები. აი როდესაც თქვენ არაბ-ისრაელის ომებზე ლაპარაკობთ, არა, ეს იყო კისინჯერის პოლიტიკა, როდესაც ის იყო სახელმწიფო მდივანი და
Nixon-ი გამოვიდა, მე მგონი 1975 წლის 15 აგვისტოს და თქვა, ნუ მანამდე ამ ბრეტონ ვუდსის კონფერენციის შემდეგ დოლარი გამყარებული იყო ოქროთი, ხო? და აი ნიქსონი გამოვიდა 15 აგვისტოს და თქვა, რომ დოლარი აღარ არის გამყარებული ოქროთი. და ეს როგორც ახლა პოსტფაქტუმ აღნიშნავენ, ის არაფ ისრაელის ომები იყო იმისთვის, რომ კისინჯერს ეწარმოებინა პოლიტიკა, რომლის მიხედვითაც დოლარი ამის შემდეგ გამყარებული იქნა ნავთობით და ნავთობპროდუქტებით. ამიტომ არის, რომ ეს ნავთო პროდუქტები დღეს ასე დიდ გავლენას ახდენენ, თქვათ, ამ საფონდო ბირჟაზე და ბირჟებზე და აი ამ შემთხვევაშიც გამონაკლისი არის. და ის სისტემა, ხა ბრეტონ ვუდსის სისტემა, იმ სისტემის ესე იგი მოცემულობა იყო. დღევანდელი მსოფლიო არის აბსოლუტურად შეცვლილი. აი ინსტიტუციები, რომელიც ამერიკის ჰეგემონიას ემსახურებოდნენ, არა, დღეს უკვე ისეთი ქმედით უნარიანები აღარ არიან, როგორც მაშინ, როდესაც ამერიკის ჰეგემონია პიკში იყო. ამიტომ ჩვენ თვალწინ ხდება ნელ-ნელა ამ ინსტიტუციების, იმ რეჟიმის, იმ ღირებულებების, ხო, იმ კულტურის, როდესაც სახელმწიფო არის ჰეგემონი, არა, ყველა მიმართულებით არის, ხო? მას კულტურა ნახეთ, ამერიკული იყო, ხო, ენა ინგლისური, ინსტიტუციები, ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო ორგანიზაცია, საერთაშორისო სამართალი, ხო, ის პოლიტიკური ღირებულებები, დემოკრატია, ყველაფერი ამ ჰეგემონიის შესაბამისად ხდებოდა. ეხლა არის აი ამ ყველაფერი ამის ნგრევის ეპოქა და ეს ხდება ჩვენ თვალწინ. ძალიან მტკივნეული პროცესია და აი თუ საქართველოზე გადმოვალთ, არა, აი ის ძალები დესტრუქციული, რომლებიც დღეს ესეთ ანტისახელმწიფოებრივ განცხადებებს აკეთებენ და მე ყოველთვის ვამბობ, რომ არავითარ შემთხვევაში მათ ეროვნულ ძალებად არ მივიჩნევ, იმიტომ რომ მათი ქმედებები, განცხადებები არა პირდაპირ მიუნიშნებს, რომ ის არის გარკვეული ძალების წარმომადგენელი, ისინი არიან გარკვეული ძალების წარმომადგენლები საქართველოში. ამიტომ არის იგივე ვთქვათ ირანთან მიმართებაში, ესეთი რუსეთთან მიმართებაში, ხა პირდაპირ ილანძღებიან, ანუ იქ დიპლომატიაზე არ არის საუბარი. და ნახეთ ადამიანები, რომლებიც რაღაც კონსტრუქციულ წინადადებებს აყენებენ, სხვა შორს მე საკუთარ თავზეც ამან გამოცდილი, არა, ისინი ძალიან დიდი ესე იგი ბულინგის მსხვერპლები არიან, ხო? იმიტომ რომ იმის დაფიქსირებაც კი და დღეს პატრიოტიზმი დაჟჯადია აი ამ ძალების ხელში. როგორც კი ოდრავ საღი აზრი გამოითქმება, ისინი მაშინვე ორკესტრირებულად მივარდებიან. ეხა დღესდღეობით სხვა საშუალება იმისთვის, რომ მოგვარდეს რუსეთ საქართველოს ურთიერთობები არ არის. საერთაშორისო ურთიერთობების თეორიაში ცნობილია, რომ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს მოლაპარაკების გზის, ან ომით, ან მოლაპარაკებით, ხო? ომის თავი პატარა საქართველოს ნამდვილად არა. ამიტომ ეს ყველაფერი უნდა გადაწყდეს მოლაპარაკების გზით, მაგრამ შენ იქამდე არ გიშვებენ, იმიტომ რომ გარკვეული ძალები შენ გიყენებენ თავის ინტერესების შესაბამისად და არა შენ ინტერესებს სულაც. მაგრამ ქალბატონ თამარ, აი ჩვენ სწორედ ამაზე ვამახვილებდი ყურადღებას, რომ თუ კი მოხდა ნუ არჩევნების შედეგად მოქმედი ხელისუფლება გადის კვლავ პირველ ადგილზე, ან გასაგებია ამ ოპოზიციური ძალების დამკვეთთა მოთხოვნაც, რომ თქვათ პირობითად შესაძლოა დადგეს საკითხი კოალიციურ რეჟიმში ჩაყენება, ანუ რამდენიმე პარტია გადის ლახავს თქვა ბარიერს და შემდეგ თუნდაც პირველ ადგილზე გასულ აი მოცნებას უწევს შემდეგ კონკურენციას აი ამ კოალიციის სახით. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ამ შემთხვევაში თუ კი ოცნება იგებს ამ არჩევნებს და ლეგიტიმაციის პრობლემაზე არის ბოლო პერიოდში საუბარი, მთელი რიგია ეს ქვეყნები, რომლებიც ახლაც ინარჩუნებენ კარგ ურთიერთობას თბილისთან, საქართველოსთან, დაიწყებენ თუ არა ერთიმეორის მიყოლებით ამ არჩევნების აღიარებას, როგორც ჩატარებულს და ცნობენ უბრალოდ მის ლეგიტიმაციას.
იმათ საპირწონეთ, ვინც საპირისპიროს ფიქრობს. ხო, აი ამ შემთხვევაში ნამდვილად არჩევნობს იმის საფრთხე, რომ შეიძლება არჩევნებმა ძალიან კარგად ჩაიაროს, წესიერად, პატიოსნად და ხალხმა დააფიქსიროს თავისი აზრი, ხო? სხვათაშორის მე მინდა გითხრათ, რომ 2003 წლის არჩევნები, ჩემი აზრით, იყო ძალიან ნორმალური არჩევნები და მრავალპარტიული პარლამენტი, ხო? მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც განხორციელდა ის ვარდების რევოლუცია, იმიტომ რომ ზოგიერთ ძალებს არ აწყობდათ, თქვათ, ის წყნარი და შეიძლება რაღაცა ბევრი ნაკლი იყო, კორუფცია იყო ის, მაგრამ ექვს თვეში არარევოლუციური გზით რო განვითარებულიყო სცენარი, შეიძლება სრულიად სხვა სურათი მიგვეღო, ხო? ამიტომ ნახეთ დღევანდელი ლეგიტიმაცია როგორ არის. დღევანდელი აი მოცემულობით. შენ ლეგიტიმური ხარ მაშინ, აი მე ამ შემთხვევაში ხელისუფლება მაქვს ხედველობაში, თუ შენ გაღიარებს დასავლური თანამეგობრობა, ხო? აი ესეთი რეჟიმია პოლიტიკური დღეს საერთაშორისო სისტემაში შექმნილი. მაგრამ ესეც იცვლება. ამიტომ მე მინდა მჯეროდეს, რომ ხელისუფლებას ეს ყველაფერი, რაზეც ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ, არა აქვს სათანადოდ გათვლილი. და ნახეთ ეს ეთნოცენტრიზმი, ხო, დასავლური სამყაროსი, ამასაც ძირი ეცლება. და დასავლეთი აღარ არის ის ერთადერთი, ვთქვათ, სუბიექტი, მე კოლექტიურ დასავლეთს გულისხმობ, რომლის ესე იგი აღიარებით შენ გეძლევა ლეგიტიმაცია. ამიტომ ალბათ ამაზე მუშაობა წარმოებს და უნდა ჩამოვიდეს დამკვირვებლები, რომ დააფიქსირონ თუ გარკვეული ძალები იმ დასავლეთშიც არიან, ხო, ჩვენი მხარდამჭერები, აი თქვენ როგორც აღნიშნეთ, მაგალითად უნგრეთი, ხო, სლოვაკეთი, ხო, იგივე ვთქვათ თურქეთიც მოიაზრება როგორც ნატოს წევრი ქვეყანა. ამათთან არის საჭირო და დანარჩენ სამყაროს ალტერნატიულ ძალებთან, რომ აი იმათმა დააფიქსირონ ალტერნატიული ძალა, რომ ჩვენ არჩევნებს მიეცეს ლეგიტიმაცია. იმიტომ რომ ეხა მე რასაც უყურებ, არა, და ალბათ თქვენც ამჩნევთ, უკვე დაწყებულია ეს რიტორიკა, ხო, გაყალბების შესახებ, ანუ ამზადებენ საფუძველს იმისთვის, რომ ეს არჩევნები თუ ოცნება მოიგებს, არ ესე იგი გამოცხადდეს ლეგიტიმად. ცესკოს თავმჯდომარე დღეს იყო ინფორმაცია, ხვდება უკვე რიგ არასამთავრობო ორგანიზაციების ხელმძღვანელებს, რომლებიც პირდაპირ ფინანსდებიან დასავლეთიდან, უპირველეს ყოვლისა ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ხო, ნუ მათ თავისი დირექტივები აქვთ მიღებული, ხო? უნდა თაღიარებენ, უნდა თარაღიარებენ. ამიტომ მათ შორის ეთნიკური უმცირესობების საკითხებით ეხა გაჩნია ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, თუ სული არ აქვთ ბოლომდე მიყიდული, შეიძლება რაღაცნაირად ქვეყნის ინტერესების სადარაჯოზე დადგნენ, ხო? მაგრამ ძირითადად ეხა როდესაც ფულს იქიდან იღებენ, დღის წესრიგიც იქიდან ყალიბდება და ალბათ დირექტივებიც აქვთ. მე ყოველთვის იმას ვამბობდი, რომ საჭირო არის ალტერნატიული არასამთავრობო ორგანიზაციების გაპიარება, რომლებიც ესე იგი ადგილობრივი ფულით არიან ესე იგი სპონსირებული, ხო? იმიტომ რომ ეს კანონი კიდე აი ამ გამჭვირვალ ძალიან კარგია, რომ მიიღეს ეს კანონი გამჭვირვალობის შესახებ, იმიტომ რომ მოხდება ლუსტრირება მათი. Ну, არსებობს რაღაცა ესე იგი შემოვლითი გზებითაც ამ ფულების მიღების საშუალება. ამაზეც იყო ინფორმაცია, რომ სწორედ ეს დონორები, ვინც იხდის ამ ფულს და ურიცხავს ამ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ჰქონდათ მიღებული მორიგი ინსტრუქცია, რომ რაიმენაერად თავი აერიდებინათ და არ დარეგისტრირებულიყვნენ აი საერთო რეესტრში, რომელიც უკვე ამოქმედდა. ხო, ეხლა აუცილებელი ხდება, რა. და შანტაჟის მომენტიც იყო იქ, რომ თუ კი დარეგისტრირდებით, მაშინ ფულს ვეღარ მიიღებთო. და ნუ იყო საუბარი იმაზე, როგორ მოენახათ ეგრეთ წოდებული. Ну, ეხლა ყოველთვის არსებობს შემოვლითი გზა, რომ მოინახოს ეხლა მაგეში ყოველთვის
არსებობს საშუალება. ანუ მე რა მინდა ვთქვა, რომ პროცესი არ არის მარტივი. იმიტომ რომ სახეზე არის, როგორც არაერთხელ საქართველოს ისტორიაში, აი ეს არჩევანის თემა, ხო? გვინდა ჩვენ სუვერენიტეტი თუ ვაგრძელებთ ისევ იმ პოლიტიკას, რომელიც რამდენად კარგია საქართველოსთვის, ჩვენ 30 წლის განმავლობაში მე ვიხილეთ, ხო? კი ბატონო. და ქალბატონ თამარ, გუშინ საქართველოს პრეზიდენტი გამოვიდა, ანუ ბრიფინგი ჰქონდა და რამდენიმე საკითხზე გაამახვილა ყურადღება და უპირველესი იყო ის, ნუ კითხვები დასვა ბიძინა ივანიშვილის პერსონასთან დაკავშირებით, ის იწვევს მას დებატებში და ისეთ რიტორიკული კითხვა ჰქონდა, ვერ ვიგებ რა გინდა, ანუ საბოლოო ჯამში რა მიზანი გაქვს ამ ქვეყანასთან დაკავშირებით. ასეთი იყო. პრეზიდენტი ეკითხება იმას. ხო, ბიძინა ივანიშვილს. ნუ მერე უმალ მოყვა გამოხმაურება ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან. ზოგი ამბობს, რომ საერთოდ ერთ წონით კატეგორიაში არ არიან, ექსპორტმენებსაც შეადარეს, თქო მოჭიდავეებს, რომლებიც. საჩე ხმა დებატებს ახლა. ხო, და ნუ აქედან გამომდინარე, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა მიზანს ემსახურებოდა ახლა სალომე ზურაბიშვილის აი ასეთი ტიპის განცხადება, რისი დამტკიცება სურს მას? თან ამასაც ხაზი გაუსვა, ეთყობა რაღაც კომპლექსიც არის, რომ მე ვარ პრეზიდენტი, ანუ წესი და რიგით და კანონით მე ვითვლები პირველ პირათო. თუ კი პირველი პირია, რატო აქვს ესეთი კომპლექსი, თუნდაც ბიძინა ივანიშვილის? აქაც არის ლეგიტიმაციის. პოლიტიკურ ფიგურაზეა საუბარი და არა ის, რომ ის ქალია და ის მამაკაცი, თქო, მაგის. არა, ნუ ეხა მაგას ყველაზე ნაკლები მნიშვნელობა აქვს, ეხა შეიძლება ქალი იყოს ისეთი პიროვნება, რომ ნებისმიერ მამაკაცს აჯობოს, ხო? აქ სხვა რამეშია საკუთარი. ჯერსეთი დებატებში რო იწევს, ეს მისი ძლიერი მხარე ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ელემენტარულად ქართულად მეტყველება უჭირს, ხო, მას. და მეორესეთი ხა დებატებში, ნუ ეს ალბათ რაღაცა დირექტივა აქვს მას მიღებული და იცით რა არის, ჯერსეთი ამ მოდელში პრეზიდენტის ინსტიტუტი არ არის ისეთი მძლავრი, რომ მას შეეძლოს რაღაცა გადაწყვეტილებების მიღება. და მეორესეთი პიროვნება, ხო, პიროვნებაზეც პოლიტიკაში არის ძალიან ბევრი რამ დაკავშირებული და დამოკიდებული. რომ შეიძლება მას მინიმალური რაღაცა უფლება მოსილება ქონდეს, მაგრამ ეს მორალური ლეგიტიმაცია ქონდეს ისეთი მაღალი, რომ მის სიტყვას ქონდეს რაღაცა წონა და გადამწყვეტი მნიშვნელობა, მაგრამ არც ეს არ არის, ხო? ანუ ჩემი აზრით ეს განცხადება განცხადებისთვის და უბრალოდ ქმედებისთვის დარჩა და არ ვიცი თუ შედგება ეს დებატები პრეზიდენტის სასარგებლოდ, ნამდვილად არ დამთავრდება. და ქალბატონ თამარ, რა სიტყვით იმაზე, რომ ამ რადიკალებს, ოპოზიციურ პარტიებს, რომლებიც რამდენიმე განშტოება ფიქსირდება, რომლებიც იღწვიან პარლამენტში მოსახვედრად და გასაგებია, რომ მათ ერთი ძალა მართავთ, მაგრამ თავად ეს ძალა და დასავლეთში სისმის ამის შესახებ განცხადებები, რომ ისინი უნდა გაერთიანდნენ, მათ არ ეყოფათ უბრალოდ რესურსი, რომ ერთიანი ძალით თქვა დაუპირისპირდნენ ხელისუფლებას. მაგრამ სალომე ზურაბიშვილი ფიგურირებს ასევე აი ამ ქარტიაზე ხელმომწერი პარტიები და ნუ პრინციპში უკვე მათ ლიდერად უფრო ფიქსირდება, ვიდრე ვთქვათ საქართველოს პრეზიდენტი, ანუ რეიტინგიდან გამომდინარე, ნუ ყველა მიცის, რომ კი არის პრეზიდენტი, მაგრამ ახლა უფრო პოზიციონირებს როგორც ამ ოპოზიციური პარტიების ასეთ გამაერთიანებლად და აი ვის შევადა, რომ არ ვიცი, მე დელაკროას როა ხსურათი, ქალი ბარიკადებზე რო დგას და უნდა ესეთი როლი მოიგოს ჟანა დარკივით. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ არ კიდე თოიძის, ხო? როძი და მაძალი. ხო, ნუ ეს ისე უბრალოდ ფიგურალურად. უბრალოდ თქვენ როგორ ფიქრობთ, შეძლებს ის ამას? ესეც ინსტრუქცია ალბათ და ესეც დირექტივა. იცით რა არის, ახლა მე როდესაც ვამბობ, რომ ის წესები და ღირებულებები არის აბსოლუტურად დარღვეული, ახლა ამ მოდელში, ხო, პოლიტიკურ სისტემაში მას აბსოლუტურად სხვა ფუნქცია აქვს. პირიქით, პოზიციასა და ოპოზიციას შორის თუ რაღაცა დაპირისპირება იქნება, არა, მან თავისი ქმედებებით უნდა შეარიგოს ისინი და ქვეყანაში სიმშვიდე უნდა უზრუნველყოს. და ეხა წარმოიდგინეთ, თქვენ რა სიტუაციაშია ქვეყანა,
როდესაც ასეთი პოლიტიკური სისტემის წარმომადგენელი პრეზიდენტი არა თვითონ არის მხარე და ოპოზიციის მხარეს გამოდის და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მოქმედ პოლიტიკურ პარტიას, რომელიც არის ხელისუფლებაში, შეუქმნას რაც შეიძლება მეტი პრობლემა. ხო, ეს უკვე თვითონ პარადოქსული სიტუაცია, მაგრამ იქითა მხარეს, აი ის დღეს წესრიგი, რომელსაც ეს ოპოზიცია ტექნოლოგიურად კარგად მოქმედებენ, მინდა გითხრათ, ჯერ დაიყვნენ მარტივმა მრავლებად, ხო, და ესე იგი პოლიტიკური ველი წარმოადგენს, რომ ვითომ ბევრი ძალა არის. აი როგორც მათი ტელევიზიები დაახლოებით ასე. კი ბატონო, ეს ტექნოლოგიურად არის სწორი. საფარია ერთგვარი. ხო, საზოგადოებაში შექმნან განცდა, რომ აი ჩვენ ყველა სხვადასხვა ვართ, მაგრამ თურმე აზრი ერთი გვაქვს. მაგრამ ეს აზრი გაერთიანდებიან, ხო, ერთი აზრის. ანუ ამ ვარირების საშუალებას ქმნიან წმინდა პოლიტექნოლოგიების საშუალებით, მაგრამ წარმოიდგინეთ, მიუხედავად იმისა, რომ ამდენი რესურსები აქვთ, ხო? გაამრავლეს ეს პოლიტიკური ძალები, აქვთ ტელევიზიები, ხო? მაინც მათი ქმედებები მოსახლეობის უდიდესი ნაწილისთვის არ არის მიმზიდველი. რატო? იმიტომ, რომ მათი ქმედებების შედეგად ქვეყანა შეიძლება აღმოჩნდეს ძალიან ცუდ დღეში. და აი რაც უფრო მეტად განემარტება მოსახლეობის განსაკუთრებით ახალგაზრდა. აი ჩვენ შევეცადოთ რომ განმარტოთ ეს. განსაკუთრებით მსვლელობისას. აი აქაც მოვახდინოთ მოდელირება. პირობითად, პირობითად ვთქვათ, კოჭლი ცხვარი რომ მოექცევა, ვთქვათ, ფარა რომ შემოტრიალდება, ვთქვათ, მოექცნენ ესენი სათავეში. ეხა იგივე უკრაინასთან მიმართება. ხო, აი მერე როგორ ვითარდება ურთიერთობა თუნდაც რუსეთის მიმართულებით. რუსეთი მოითფენს აქ ძალას, რომელიც პირდაპირ ქადაგებს და აცხადებს, რომ რუსეთი არის უპირობო მტერი, ძალით არის დასაბრუნებელი და ეს ოპოზიციონერები ამბობდნენ მთელი ამ ორი წლის განმავლობაში და მათ შორის ელჩიც მოუწოდებდა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, რომ ის რეგიონები თქვენ ახლა გაქვთ კარტბლანში და მიდით დასცხეთ. მაგრამ შედით, ნახეთ რასიზამი. მიუხედავად აი ამ სოციალიზაციის, ამ რეჟიმისა, ხო, ამდენი ტელევიზიების, ამდენი პოლიტიკური პარტიების გამრავლებული მოსახლეობა მაინც აირჩია, ესე იგი, მისთვის სასარგებლო პოზიცია. და დღეს ნახეთ, რომ ეს ოპოზიცია არ არის პოპულარული, ხო? და აი დავამთავრებ. მიუხედავად ამდენი რესურსებისა, ტელევიზიებისა, ამდენი ტექნოლოგიებისა, არა ვერ იმარჯვებენ ისინი. ერთადერთი გზა, რომლის საშუალებითაც ისინი შეიძლება მოვიდნენ ხელისუფლებაში, ეს არის არეულობა. ამიტომ არის აქცენტი გადატანილი ამ არეულობაზე, ხო? და იმიტომ არის ეს რიტორიკა, რომ არჩევნები გაყალბდება, რომ მათ იმედი აქვთ, რომ აი რამდენჯერ ცადეს, რომ გამოეყვანათ მოსახლეობა. ხო, ნუ რამდენჯერაც ცადეს. არ მიუხედავად იმისა, რომ მე აი ყოველთვის ვამბობ და ვლაპარაკობ ამის შესახებ, რომ ძალიან ბევრი მათგანი მუშაობს უმაღლეს სასწავლებელში. და ისინი ეწევიან პირდაპირ სოციალიზაციას ახალგაზრდა თაობისა. და იცით რა არის ხა, ადამიანი რომელიც აზროვნებს, არა, მათი რიტორიკა არის მიუღებელი, იმიტომ რომ ისინი გეუბნებიან, ესე უნდა გააკეთო, ისე უნდა, რო ეკითხები, რომ აი შედეგი რა იქნება, არა, ცოტა საღიაზრის ადამიანი, არა, გეუბნებიან, რომ შენ შედეგზე კი არ უნდა გახვიდე, ესე უნდა მოიქცე, იმიტომ რომ თქვათ ვიღაცას ესე უნდა, ამ შემთხვევაში დასავლეთ, ხო? მაგრამ გავიდა უკვე ის დრო, განწყობები არის შეცვლილი და საქართველოს მოსახლეობის, იცით, პოლიტიკური განათლების დონეც საკმაოდ არის განვითარებული. მე არა მაქვს მხედველობაში ისე ეს ახალგაზრდები, რომლებიც აი მე მაქვს ხოლმე და ვეკითხები, რატო არის თქვა ესეთი განწყობის, არავითარი რაციონალური თქვა პასუხი და რაციონალური აზროვნება. უბრალოდ ის გეუბნება, რომ მას ესე უნდა და ეს არის სწორი. მაგრამ გათვლა ეროვნული ინტერესი, საქართველოს კეთილდღეობა, მომავალი, ამაზე ისინი მოშლუნგებულია. რატო? იმიტომ რომ ეს არის აი ესეთი ბრმა პირდაპირი სოციალიზაციის შედეგი, რომელსაც ისინი
აწარმოებენ და აი მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არის განათლების სისტემის შეცვლა. ამაზე პრემიერმა ილაპარაკა, უნდა იყოს განათლებული თაობა, რომელიც აღიზრდება სამშობლოს მიმართ პატრიოტული გრძნობებით. თუ ეს ჩვენ არ გვექნება, რა, ის სურათი, რაც დღეს არის ძალიან სავალალო, ხო? და ამ სურათი, რადგან ახსენეთ, მე აქვე პრინციპში ვნახე სურათი და სოცქსელში იყო გამოქვეყნებული. პირდაპირ წერია, რომ ახლა ეროვნული გამოცდების პერიოდია. მშობლიურ ენასა და ლიტერატურაში მაღალი ქულები მიუღია 85 აბიტურიენტს. და საინტერესო იცით რა გახლავთ? ასეთივე მაღალი ქულები უცხო ენასა და ლიტერატურაში, უბრალოდ ინგლისურ ენასა და ლიტერატურაში მიუღია 1080 აბიტურიენტს. ანუ რამხელა კონტრასტია. ხო, ეხა მანდ კიდე იცით რა არის, როგორი მოთხოვნა უცხო ენების მიმართ და როგორი მოთხოვნა არის ქართული ენის მიმართ, ეგეც არის გასათვალისწინებელი. მე მაგალითად ეხა უნივერსიტეტებში რომ მუშაობ, მე ვერ გეტყვით, რომ ისინი ინგლისურად კარგად ფლობენ ინგლისურს. შეიძლება რაღაცა ეს, რასაც ქვია colloquial English, სამეტყველო და საურთიერთო რაღაცა იციან, მაგრამ რაც შეეხება მეცნიერულ, თქვათ, აი ეს კონკრეტული საგნის შემ, ამაზე მაინდამაინც მაღალი დონე არ არის. და მაგასაც უნდა შევთანხმდეთ. ნუ ეხლა მაგალითად გამოდიოდა ერთ-ერთი პოლიტიკოსი და თემზაძე, რომ საქართველო უნდა იყოს ბილინგვა, ხო? ქვეყანა უნდა იყოს ორენოვანი, ქართული და ინგლისური. ნუ ესეთი მოსაზრებებიც არის, მაგრამ აი ჩვენ მანამდე რო ლაპარაკობდით, მაშინ რატო ქონდა პრეტენზიები რუსეთის მიმართ, ხო? როდესაც ესე გამწარებით ვიცავდით, ჩვენ ზრუნავდით, რომ ქართულად გვემეტყველა ყველა დოკუმენტაცია ქართულად და ეხლა ინგლისურზე გადავედით. ხო? ხო, აი რას ნიშნავს ეს, როგორ შეიძლება ეს აიხსნას? ანუ გამოდის რომ დავივიწყეთ ყველაფერი და ეხლა ეს ახალი თაობა. მაგრამ აქ უკვე რაშია იცით საქმე? ამათ მუშაობის სხვა მექანიზმები აქვს, რასაც მე არაერთხელ აღნიშნავ, რაც კოგნიტურ დონეზე მოქმედებს. ესე იგი, ნახეთ ეს რბილი ძალა, ესე იგი, ადამიანს აიძულებს გააკეთოს ნებაყოფლობით ის, რასაც ჩვეულებრივ ნორმალური აღზრდის პირობებში არა ადგილი არ შეიძლება რომ ქონდეს. და ეს არის ყველაზე, ეს გაცილებით უფრო დიდი პრობლემაა, ვიდრე იცი, ხო, რა არის ხილული პრობლემა, ხილული მტერი ვინ არის და ასე შემდეგ. როდესაც შენ ესეთი, ესე იგი, საფრთხე გელის, ხო, ეს არის ძალიან სერიოზული. კი ბატონო, და ქალბატონ თამარ, გასულ კვირას იყო კონფერენცია, რომელიც მიეძღვნა გეორგიევსკის ტრაქტატს, მორიგი თარიღი იყო და ნუ საუბარი იყო იმაზე, რომ აუცილებლად ადრე თუ გვიან რუსეთთან უნდა დაალაგდეს ურთიერთობები. თქვენი ხედვა როგორი იქნება, რა ვადებში და რა პირობებში შეიძლება ეს მოხდეს, რომ მაქსიმალურად მინიმუმამდე იყოს დაყვანილი თუნდაც ისეთი მასების აღზნებადობა, რომლებიც პირდაპირ არიან რუსოფობიულად განწყობილი საქართველოში? ეხა საერთოდ მე გამოვედი იმ კონფერენციაზე და ძირითადად რაზეც გავამახვილე ყურადღება, ეს იყო ისტორიის ინტერპრეტაცია, ხო, და მოვიყვანე ორველის სიტყვები, რომელიც მას 1984-ში აქვს, რომ ვინც ფლობს აწყოს, ის ფლობს წარსულს, ვინც ფლობს წარსულს, ის ფლობს მომავალს. ეხა ამ გიორგი, მე მაგალითად როდესაც სკოლაში ვსწავლობდი, არა, და უმაღლესში, ინტერპრეტაცია ამ გიორგიევსკის ტრაქტატის იყო აბსოლუტურად სხვანაირი. დღეს არავითარი დადებითი მომენტი აქ არ იკვეთება და მხოლოდ ნეგატიური, და ის მაგალითიც მოვიყვანე, როდესაც ბერძენიშვილი ტელევიზიით გამოვიდა და აი თუ გინახეთ ის ალტერნატიული ისტორია, ესე იგი, და რას ამბობს, რომ ჩვენო გიორგიევსკის ტრაქტატი რო არ ყოფილიყო, დღესო ევროკავშირის წევრი ქვეყანა ვიქნებოდით. ნუ ეხლა
galci gijestana uak sakve magram. Icit mero desat čemi studente bi mekit hebijane ha. Ro aj rogorija čemi ganz obada damuk ide buleba Georgijevski straktatista erekle meoris nabijis mimar. Čerseti unda icodera istoriju li vitare ba iko. Da men zalija moklet pasohob. Საქართველო დღეს არსებობს როგორც ქვეყანა. Ხო, რამდენად ხა დამოუკიდებელია, სუვერენულია, ეგ სხვა არის, მაგრამ როგორც ქვეყანა არსებობს იმ ორაზე მეტ ქვეყანას შორის. Რაც იმის დამადასტურებელია, რომ მაშინდელი ნაბიჯი იყო სწორი. Იმიტომ რომ ჩვენზე უფრო დიდი, ჩვენზე უფრო ძლიერი და დიდი ისტორიის ქვეყნები დღეს პოლიტიკურ რუქაზე როგორც ქვეყნები არ არსებობენ. Ხო, ამიტომ იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მიღებული იქნა, აი ესეთი განვითარება ჰქონდა. Და შესაბამისად ესე კი იყო სწორი გადაწყვეტილება. Მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც ესე კი ვერინელებენ ამას და სხვა ძალიდან ფინანსდებიან და იმათი ინტერესები, ზოგი არც ფინანსდება, მაგრამ იცით აი ამ სოციალიზაციის და აღზრდის სხვერპლია და ნებაყოფლობით აი ამ პირდაპირ აგრესიასაც კი გამოხატავს. აგრესიასაც კი გამოხატავს. Ჯერ ესეთი ახლა მე საერთაშორისო ურთიერთობებს ვასწავლი და ყოველთვის ვეუბნები ამას, რომ შენ ნებისმიერ ქვეყანას უნდა უყურო როგორც პოტენციურად შენთვის ზიანის ან სიკეთის მომთავს, ხო? არ შეიძლება რომ ტენდენციურად იყო განწყობილი რომელიმე ქვეყნის მიმართ და იმ ქვეყნის ინტერესით იცხოვრო. შენ უნდა შენ ქვეყანაზე იზრუნო და შენ ქვეყანას რა გამოადგება იმაზე იფიქრო, ხო? და ამ გიორგიევსკის ტრაქტატის შემდეგ არა საქართველო გამრავლდა, განათლდა, აყვავდა, ხო? Და როდესაც პოლიტიკური ინსტიტუტები შეიქმნა ერთიანი, აი საბჭოთა კავშირის დროს საქართველოს რესპუბლიკას შეექმნა ეს პოლიტიკური ინსტიტუციები და პოლიტიკური რაღაცა მსოფხედველობა ჩამო ერთიანობისა. Და ხუთი მილი. Სწორედ მაშინ ჩამოყალიბდა პრინციპი. მაშინ და ერთიანი საქართველოს აი მოხდა ესეთი აღქმა, კი ბატონო, ხა მე სულ არ მინდა იმის თქვა, რომ წავიდე იმის წინააღმდეგ, რომ სადაც ქართული ისმის, ის ყველა არის საქართველოს, მაგრამ იმ ვითარებაში არა დანაწევრებული, ძალიან ცუდ ვითარებაში მყოფი საქართველო იყო, ხო, რომელსაც ინაწილებდა ესე იგი ოსმალეთის იმპერია, ირანი და ასე შემდეგ. აი ამ მშვიდობიანი ხანის დროს ქართველები ძალიან ნიჭიერი ხალხია, ხო? და ამან მოგცა საშუალება მთელი რიგი მეცნიერების დარგების, კულტურის აყვავების, ხა განვითარების და აი რაღაცა სიმშვიდის შეგრძემზე დემოგრაფიული სურათი. ხო, გაცილებით უკვე. ეხლა ნახეთ 30 წლის განმავლობაში განახევრებულია, ხო? მოსახლეობა და ეს სერიოზული პრობლემა არის. მაშინ როდესაც შენი მეზობელი ქვეყნების მდგომარეობა წარმოუდგენლად შენზე უკეთესია. და იმიტომ არის უკეთესი, რადგან მიყვებიან ტრადიციულ თავიანთ ღირებულებებს კი. ტრადიციულ ღირებულებს. ნუ აზერბაიჯანი ავიღოთ. Ну აზერბაიჯანი 900-ით მრავლდება ყოველწლიურად. ეს ცვლის საერთოდ გეოპოლიტიკურ სურათს ცვლის, ხო? რეგიონში საქართველოს ყოველთვის იყო ლიდერი ქვეყანა. და ამ ვითარებაში შენ თუ დემოგრაფიული პრობლემა არ გექნება მოგვარებული, არა, ყველაფერზე არც ეკონომიკა განვითარდება, არც კულტურა და არც. ამიტომ არ ვიცი ეს გლობალისტი ჩვენი თანამემამულეები კი ამბობენ, რომ რა მნიშვნელობა აქვს აქო საქართველო ერქმნებაო და ვინ ვიცხოვრებსო, რა მნიშვნელობა აქვსო მაგას. ეგრე უყურებენ და იმიტომ უნდა და სააკაშოს ჩამოესახლებინა ხანვინ ხანვინ და ხანბურები მოყავდა და ხან რა ვიცი არაერთ თურქს და ორი გამოქალაქეობა საკმაოდ ბევრი არიან როგორც ვთქვი. ხო, ნუ ესეთი და საერთოდ აფხაზეთის და ოსეთის პრობლემაზე რო ლაპარაკობდი, არა? ერთ-ერთი გამოვიდა და თქვა, თქვენო ჩამორჩენილები ხართო. ჩამორჩენილები ხართო, იმიტომ რომ
დღეს აქტუალური აღარ არისო ეს საზღვრებიო, ესე იგი ესენი ეგრეთ წოდებული პროგრესულები და პრადვინოტები იყვნენ და ჩვენ ვინც რაღაცა ეროვნულ ინტერესზე და პატრიოტიზმზე ვლაპარაკობდით, ჩამორჩენილები რეტროგრადები, ხო? რას ეძახიან გრუზინები, ხო? ხო, ნუ ეს ხო ეგ მაგათი ისა, მაგრამ თვითონ არა, მე რომ მკითხო, არიან პროვინციალები. კი, ეს პროვინციალიზმი. ოღონდ მე არა მაგ ხედველობაში, პროვინციაში არის ყველაფერი კარგი და ნიჭიერი და ის, მაგრამ აი პროვინციალური აზროვნება, რომელიც თვითონ არის პროვინციალი, მაგრამ იმისთვის, რომ თავი მოგაჩვენოს ძალიან ესე განვითარებულ და პროგრესულ ადამიანად, არა? და დღეს ხო ამბობენ, რომ თურმე ჩვენ იმიტომ ვართ კიდე ჩამორჩენილები, რომ ქრისტიანობამ დრო მოჭამა. ეს ჩვენი იდენტობის, ესე იგი ძირითადი ხერხემალი, ეს მართლმადიდებლობამ. თუმცა ჩვენ ჩამორჩენილები ვართ და ვლაპარაკობთ ამის შესახებ, ესე იგი. მაგრამ საინტერესო მომენტს შეეხეთ თქვენ, ნუ პრინციპში გავიდა და ამაზე არაერთხელ ვისაუბრეთ უკვე გადაცემებში. აი ეს პროვინციალიზმი სხვათაშორის დიდ ევროპაში მე გამიგია ადრე სხვათაშორის ეს პეტერბურგელი ინტელიგენტისგან, ნუ აი ვენაო, ნუ კი ლამაზი ქალაქია იქ. შლოსებს, შლოსბურგი რაღაცა ყველაფერი, მაგრამ ნუ ეს ხო დიდი პროვინციაო. მე დამაფიქრა ამ სიტყვებმა სხვათაშორის და ეხლა აი პარიზის ოლიმპიადის გახსნის ცერემონიაზე აი რაც გააკეთეს, ხო, ეს პირდაპირ იყო მკრეხელური საიდუმლო სერობის და მე რეჟისორს მინდავთ, ხო, სხვათაშორის გადაცემაში შემოსვლამდე სოციალურ ქსელში გავრცელდა ფოტო, რომელიც ეს არის, ეს გახლავთ ირანი და სპარსულად მიწერილია ეს ცნობილი ლეონარდო და ვინჩის შედევრი, რომელიც ფაქტობრივად იქ წაბილწეს აი იმ დადგმით, რაც გააკეთეს პარიზის ოლიმპიადის გახსნისას იმ LGBT ჯგუფმა, თუ რა ვიცი რა დავარქვა იმას და ირანში, ისლამურ მკაცრ ქვეყანაში სოლიდარობა გამოუცხადეს ქრისტიანებს, აი პირდაპირ აკრული არის გადასასვლელ ხიდზე. აი ამ ხელა პლაკატი ამ რელიგიის და ქრისტიანული ღირებულების დაცვის თვალსაზრისით. უბრალოდ ტელემაყურებელმა როიცოდეს, ეს არის საუბარი ქვეყანაზე, რომელიც ახლა არის ამ მოვლენათა ეპიცენტრში, სადაც არის რთული ვითარება, პრინციპში ომის პირზე არიან, არ ვიცით იქ რა მოხდება. საერთოდ დარტყმის ობიექტი არის ეგრეთ აბრამისტული რელიგიები, მათ შორის ისლამიც, ხო? ქრისტიანობაც, მაგრამ თუ მიაქციეთ ყურადღება, ესე იგი ანტიისლამური არავითარი, ესე იგი განცხადება და რაღაცა ეს არ ყოფილა, რატო? იმიტომ რომ ეშინოდათ ამ ტერორისტული აქტების, თორე და ეს შარლი ებდოს ტრაგედია სწორედ საფრანგეთში მოხდა. კი ბატონო, ანუ მათი დარტყმის ობიექტია ეს ღირებულებები. ანუ ის ღირებულებები, რომლებსაც ქადაგებენ ეს აბრამისტული რელიგიები, ხო? ხო, და თქვენ ქალბატონ თამარ ახსენეთ ეს პროვინციალიზმი, მე ზუსტად გაგიგეთ თქვენ რა გაგებით თქვით ეს პროვინციალიზმი. აი ამ რადიკალურ ოპოზიციის წარმომადგენლებში აშკარა. მე შეხედეთ და გვარებს აღარ ჩამოვთვლი, მაგრამ იმ განცხადებების ფონზე, რომელიც ცდილობენ, რომ მეინსტრიმული განცხადება მათ მიაჩნიათ, რომ არის და ეს თუნდაც ჩამონათვალე, ახლა ერთ-ერთი მოვისმინე კიდე, რომ ჩვენ ასოცირებულ ტრიოში ვიყავით და მოლდოვამ გაგვასწრო და უკრაინამ. ეს მონური ფსიქოლოგია. ხო, ეს არათუ მონო, ეს ეს პროვინციალიზმის აპოთეოზი იყო ეს განცხადება, ანუ საუბარი არის იმაზე, რომ ქვეყანა, რომელიც აი დღეს კიდე დაკარგა 27 ივლისის შემდეგ, დღეს 6 აგვისტომდე 7 დასახლებული პუნქტი დაკარგა და ახლა კიდე უტევენ რუსები 30,000-იან ქალაქს, რომელიც არის ერთ-ერთი საკვანძო ქალაქი. და უკვე არის ორი მხრიდან მოქცეული ალყაში. და თურმე ეს ქვეყანა არის ასოცირებული ტრიოს, ნუ ჩვენ ვიყავით ლიდერები, ახლა უკან ჩავედით და ისინი არიან წარმატებულები. დღეს დაიბარეს მოლდოვის ელჩი რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში და გადასცეს საპროტესტო ნოტა იქ დემარში გამო რუსეთის საწინააღმდეგო ნაბიჯების გამო. და აი ასეთი პოლიტიკოსები ჩვენთან საქართველოში გამრავლდნენ. სოკოებივით გამრავლდნენ, ნუ გასაგებია მათ პირდაპირ უხდიან ფულს, პირდაპირ ეს თავიანთი დონორები, ინსტრუქტორები. იცით რა, ეს სპეციალურად სამიზნე ჯგუფია,
რომლებზედაც კეთდება აქცენტი, იმიტომ რომ ის ცხოვრებაში ვერ ეღირსებოდა იმას, რასაც ახლა ეღირს. თუნდაც მატერიალურ კეთილდღეობას და ასე ვთქვათ, ამ ევროპულ ღირებულებებს. Ამ ჩაცმულობის და აქსესუარების კუთხითაც გადამეტებულად ჭრეტელა. კონსუმერიზმი, კონსუმერიზმი. ვინ გავიხსენო, რა ვიცი, აი გიდე მოპასანი წერდა იმას, რა ქვია, საფრანგეთის სასადილოებში მაპატიეთ და ქუჩის ქალებზე და რა ვიცი ლოთებზე და ასე შემდეგ და იქ იყო ბევრი ასეთი ტიპის რაღაც მაგალითები მოყვანილი. ამათ რო დააკვირდე, აი ელემენტარულად ჩაცმულობაზე, რა ეტიკეტზე არის იქ საუბარი და რა მოდაზე. Да, ეს თავისუფლების ტირაჟება, როდესაც ბითომეს თავისუფალი სტილი და რაღაც. სინამდვილეში ეს არის აი ყველაზე მდაბიოობა, წამხედურობა, ნეგატიური მხარე და არა პოზიტიური. წამხედურობა და პრინციპში უნახაობა. უნახაობა, ხო? აი თუ შეგიმჩნევთ, რაც არ უნდა კარგი ჩაცმული იყოს ადამიანი, ხო? აი უკანასკნელ მოდაზე და მით უფრო აშკარად ჩანს მისი ესე იგი ეს პროვინციალიზმი ნეგატიური გაგებით, რომელსაც ჩვენ ლაპარაკობთ. თორე შეიძლება ადამიანი პროვინციაში ცხოვრობდეს და იმისთანა დახვეწილი ადამიანი იყოს და ისეთი აზროვნება ჰქონდეს. ან თუნდაც ილია ჭავჭავაძეზე, რომელიც სულ ყვარელშია გაზრდილი. ამ შემთხვევაში აი პოლიტიკურ პროვინციალიზმზე აქვს ჩვენ ძირითადი აქცენტი, რომელიც საქართველოს ნამდვილად კარგს არაფერს არ მოუწევს. კი ბატონო, და კაპიტან თამარ, ჩვენ გვაქვს 3 წუთი სულ დარჩენილი და გადაცემის ბოლოს, აი როდესაც საუბრობდით თქვენ დემოგრაფიული პრობლემების აღმოფხვრა და ასახელით მაშინ, როდესაც თქვათ რუსეთმა რეალურად გადაარჩინა საქართველო, აი დაქუცმაცებული სამეფო სამთავროები ფიზიკურად გადაარჩინა, ანუ პაზლივით მოხდა აწყობა მთელი რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში. კიდე რაზე მინდა იცით აქცენტი გავაკეთო, აი ამასთან დაკავშირებ. აი იმან გვიღალატა, იმან ეს არ გაგვიკეთა ეს. პოლიტიკა ძალიან პრაგმატული ესე იგი სფერო არის, ხო? შენ თუ გინდა წარმატებული იყო, უნდა შენი ინტერესები შეუფარდო იმისი და მხოლოდ ინტერესთა თანხვედრა განაპირობებს წარმატებას, ხო? და ის რომ შენ სხვა ქვეყანამ რაღაცა შენი გულისთვის ეგ გამორიცხულია საერთოდ. და აი ეს ძალიან გულუბრყვილო დამოკიდებულება ამ პოლიტიკური პროცესებისადმი უნდა მორჩეს. სხვათაშორის ძალიან კარგად წერდა ამის შესახებ ავალიშვილი, აი პირველი მსოფლიო ომის შემდეგ საქართველოს რესპუბლიკის შესახებ, თუ მაშინდელ პოლიტიკოსებშიც როგორი პოლიტიკური გულუბრყვილობა იგრძნობოდა, ხო? და აი ეხლაც არ ვიცი მე რას და გულუბრყვილობა უმეცრება თუ რა არის. ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ პრაგმატულად და გამომდინარე ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესები. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა კაპიტან თამარ გადაცემაში სტუმრობისთვის. მე ტელემაყურებელ შევახსენებ, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ პროფესორი, პოლიტიკის დოქტორი, პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტსაბჭოს წევრი თამარ კიკნაძე. მე ხვალამდე გემშვიდობებით, დიდი მადლობა ყურადღებისთვის.